ჩემი ოჯახის კლინიკის და დევნილთა სამინისტროს ორგანიზებით ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოში დევნილებს უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდათ. დევნილებს სხვადასხვა პროფილის 52 ექიმი მოემსახურა. ქირურგები, თერაპევტები, კარდიოლოგები, ნევროლოგები, ენდოკრინოლოგები, ტრავმატოლოგები, პედიატრები, ქირურგები და სხვა პროფილის ექიმები დევნილებს მთელი დღის განმავლობაში ემსახურებოდნენ. ადგილზე იმყოფებოდა დევნილთა მინისტრის მოადგილე მამუკა ცოტნიაშვილი და ჩემი ოჯახის კლინიკის წარმომადგენელი თეონა ლალიაშვილი. აქცია სერჯერადის სახე არ აქვს და ის მომავალშიც გაგრძელდება. დევნილთა სამინისტროსთან ერთად მოხდა ერთობლივი მოქმედების არეალის გაშლა დევნილთა ჯანდაცვის თემასთან დაკავშირებით, რაზეც შემუშავებული გაქვს სამომავლო პროექტები. ეს შედეგადაც შესაძლებელია ბევრი დევნილის ჯანდაცვის სფერო ნაწილობრივ ან მთლიანად დადებითად გამოსულდო. დევნილთა სამინისტროსა და ჩემი ოჯახის კლინიკის ინიციატივით დევნილ მოსახლეობას უტარდება ფართო სპექტრის გამოკვლევები, გასინჯვები, ფართო პროფილის ექიმ სპეციალისტების მიერ და საჭიროებისას ნებისმიერი სახის გამოკვლევა.